საერთოდ სადაც მართლმადიდებლობა, სადაც სახარების სწავლება, სადაც წმინდა მამათა სწავლება და რჯულის კანონი გვაქვს, იქ დოქტრინა რა საჭიროა, დოქტრინა მართლმადიდებლობა, როგორც რუსული მართლმადიდებლობა არ არსებობს და რა თქმა უნდა ერესია, რა თქმა უნდა ასე ვთქვათ, დოქტრინა მართლმადიდებლობის არის უკვე არის მწვალებლობა. Magram, როცა მწვალებლობას და ერესებს საუბრობთ ამ ეკლესიებში, ამ თქვათ სერგიანულ ეკლესიებში, ესე დავარქვებდი მაინც, ხო, იმიტომ რომ იქ პირველი გარყვნა მაშინ მოხდა. ადამიანები, რომლებიც პეტრე კროტინსკი და სხვები, ვინც პირდაპირ მემკვიდრეები იყვნენ დაუშვათ რუსეთის საპატრიარქო ტახტისა და არ ითანამშრომლეს კომუნისტურ ხელისუფლებასთან და ამ ბოროტებასთან ყველა დახვრიტეს. შემდეგ კი წმინდანებმა შერაცხეს, მაგრამ მაშინ წესიც კი არა უგო იმ ეკლესიამ, იმ სერგიანულმა ეკლესიამ. Რა თქმა უნდა, ეს ერესია, უკვე სერგიანობას და რუსული მართლმადიდებლობა, საბჭოთა მართლმადიდებლობა ერესია, იმიტომ რომ ეს იყო ბოროტება, ომი არის ბოროტება და ბოროტებას როგორ შეიძლება გამართლება მოუძებნო, ხო? კომპრომისი მართლმადიდებლობაში არ არსებობს, ისევე როგორც დიპლომატია მართლმადიდებლური და ქრისტიანული არ არსებობს, იმიტომ რომ პირდაპირობას გვავალდებულებს უფალი. Და ამის მაგალითი მოგცა პირდაპირობისა. Magram, როცა ერეს ვეხებით, ასევე არ მიწყინოთ და უნდა ვთქვათ, რომ როგორც თეოდორე სტუდიელმა იმ მოვლენას დაუშვათ იქ მეფის უკანონოდ დაქორწინებას, განქორწინებას და შემდეგ ჯვრის დაწერას მრუშობის ერესი უწოდა. ასევე სოდომიის ერესი არის ორივე ეკლესიაში ამ ვთქვათ საბჭოთა მემკვიდრეობით. Რა თქმა უნდა, ჩვენ ერესის ქვეშ ფაქტიურად ეს ერესია და უნდა დაერქვას ყველაფერს თავის სახელით. Და უნდა განთავისუფლეთ აქედან.